რატომ გადაწყვიტეთ მსგავსი ტიპის პროექტის გაკეთება, რა არის მიზანი და თუ არის რამე კავშირში პანდემია, ეგრე ინსპირაცია ხომ არის ყო ამ ყველაფრის? პანდემია ინსპირაცია ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ბევრად უფრო ადრე დაიწყო, სანამ პანდემიით მოგვიწევდა, პანდემიასთან მოგვიწევდა თანაცხოვრება, თუმცა პანდემია ნამდვილად გამოვიყენეთ რესურსად, იმიტომ რომ ის პერიოდი, როდესაც სამწუხარო მიზეზების გამო ბლექსი არენაზე ვეღარ იყო ფიზიკურად შესაძლებელი დაგეგმილი ღონისძიებების განხორციელება, ჩვენ გადაწყვიტეთ, რომ ადაპტაცია მოგვეხდინა ახალ რეალობისთვის, აგვეწყო ფეხი და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ მთელი ჩვენი არსებული რესურსი გამოგვეტანა პარკში და ჯერ კიდევ შარშან დავიწყეთ სატესტო რეჟიმში გარკვეული პროექტების გაკეთება და ამ სატესტო ღონისძიებების შედეგი არის ზუსტად ის, რასაც დღეს გამოღვიძება ეწოდება და ამ ყველაფრის შედეგი არის ის ინიციატივები, ის პროექტები და ის ღონისძიებები, რომელსაც წელს მუსიკოსთა პარკი და მისი ახალი სივრცე, რომელსაც სოციალურ სივრცე ეწოდება მასპინძელი. ერთი სიტყვით რომ ვთქვა, ეს არის უამრავი ღონისძიება სხვადასხვა სეგმენტზე, სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფზე გათვლილი, სხვადასხვა ინტერესების მქონე ადამიანებისთვის და რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა რომ მაქსიმალურად ყველა ადამიანის გულამდე მიგვეტანა ის ჩვენი მთავარი გზავნილი, რასაც გამოღვიძება ატარებს, რომ აუცილებელი ავიყოთ მეგობრულები, მეგობრულები პირველ რიგში ერთმანეთის მიმართ და ბუნების მიმართ, იმიტომ რომ ეს პლანეტა, ეს დედამიწა, რაზეც ჩვენ ცხოვრობთ, რეალურად ჩვენი ერთადერთი სახლია და აუცილებელია მასზე ზრუნვა. ციცი, ღონისძიებები ახსენეთ, უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა არის დაგეგმილი, რა პერიოდს მოიცავს ეს ღონისძიებების სერია, როდის იწყება და როდის რა ეტაპზე რა არის დაგეგმილი? რომ გაგვაცნოთ. ღონისძიებამდე სანამ მივალთ, მოდით ვახსენოთ, რომ უკვე პრინციპში ვახსენე, რომ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებია დაგეგმილი და სხვადასხვა ტიპის აქტივობები. ამ აქტივობებს და პროექტებს შორის ერთ-ერთი არის ჩვენთვის ძალიან საამაყო პროექტი, რომელსაც ქვია მუსიკოსთა პარკის საიდუმლო, ანუ დაუჯერებელი ამბავი. ეს არის ვიდეო პროექტი, რომელიც 5 ეპიზოდისგან შედგება და მე-6 ეპიზოდი ამ ყველაფრის არის ფიზიკური ღონისძიება, რომელიც 28 აგვისტოს შედგება მუსიკოსთა პარკში. და ეს იქნება ჩვენი სეზონის კულმინაციური ღონისძიება და ეს პროექტი, პირველი ეპიზოდი ჯერ კიდევ 26 ივლისს დაიდო, შესაბამისად ათვლა შეგვიძლია ღონისძიებების დავიწყოთ 26 ივლისიდან და თუ ვინმე ჯერ ეს პროექტი არ უნახავს, აუცილებლად ვურჩევდი რომ ნახოს, იმიტომ რომ კი ვამბობთ რომ ეს ინტერნეტ პროექტია, მაგრამ ეს პროექტი ზუსტად იმისთვის არის შექმნილი, რომ ბავშვებისთვის მიგვეცა შთაგონება, თუ რითი შეიძლება გაერთონ ღია სივრცეში, კონკრეტულად კი შეკვეთილი სხვადასხვა პარკებში. და ამ მთავარ ღონისძიებამდე რა ხდება? დიახ. მუსიკალურ ღონისძიებებსაც რომ შევეხოთ, აუცილებლად უნდა გამოვარჩიო მანუ დელაგო, რომელიც არის ავსტრიელი მუსიკოსი და ეკოაქტივისტი და კონცერტამდე ის გამართავს ვორკშოპს და ზუსტად ამ თემაში ხდება ვორკშოპი, რომ პასუხისგებლობას უნდა აცნობიერებდეს მუსიკა და როლს უსრულებდეს მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმაში არტისტი. აუცილებლად უნდა გამოვარჩიო და ვახსენო 21 აგვისტოს ღონისძიება, როდესაც სოციალური სივრცის სცენა უმასპინძლებს დაიანა კინგს. ეს დღე ჩვენთვის მართლა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაიანა კინგის ხსენებაზე პირველი რა გვახსენდება, ხო? 90-იანი წლები, შაიგაი, გვახსენდება ბავშვობა, ბედნიერება და გვინდა რომ ერთი დღე ჯადოსნურ გარემოში, იმიტომ რომ თვითონ სოციალური სივრცეც ნამდვილად ჯადოსნური გარემო არის, ვუმასპინძლოთ ადამიანებს მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში და აქვე მოდით ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ COVID თან დაკავშირებული ყველანაირი რეკომენდაციის გათვალისწინებით იქნება ჩატარებული ღონისძიება და თან მინიმალური რაოდენობის ბილეთები იყიდება, ისევ იქიდან გამომდინარე, რომ მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში მოვასმენინოთ ჩვენ სტუმრებს დაიანა კინგი. დაიანა კინგთან ერთად ამ დღეს ამ ღონისძიებაში მიიღებენ მონაწილეობას ჰენრი საიზი და ბენდი, ქართველი არტისტებიდან აუცილებლად უნდა გამოვარჩინო ენდორფინსი, რომელიც ამავე დღეს იქნება და ნუ რა თქმა უნდა 28 აგვისტოს არ უნდა გამოვტოვოთ და აუცილებლად უნდა მივიღოთ მონაწილეობა ჩვენს კულმინაციურ დასკვნით ღონისძიებაში, რომელიც იქნება 40-წუთიანი პროექტი. ეს არის მულტიმედია შოუ, სადაც მხოლოდ მუსიკაზე ვერ ვისაუბრებ ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელიც 40 წუთის განმავლობაში გვამოგზაურებს
ჩვენს თავში დაგვაფიქრებს ბევრ ამაზე, დაგვაფიქრებს პირველ რიგში იმაზე, თუ ადამიანების უხეში ჩარევით რა მოხდა სამყაროში, რამდენი ნეგატივით დაუმუხტეთ ეს ყველაფერი, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ. და მოგვიწოდებს იმაზე, რომ ამ ყველაფრის მისახვედრად ერთი სიცოცხლის ახარჯვა სულაც არ არის საჭირო. აუცილებელია უბრალოდ დაფიქრება, რაღაცეების გააზრება და საკუთარ თავში ცვლილებების გამოხვიწება.